ჩვენი არხის მხარდამჭერები. ეს მონადირეების არხია. მე მარლენი ვარ. ამ არხის ავტორი და წამყვანი. მონადირობს სადაც დაშვებულია ყველგან და ყველაფერზე, კანონის ფარგლებში. ვეძებ, ვეცნობი და ვიღებ თქვენთვის საინტერესო, გამორჩეული ისტორიების და უნარჩვევების მქონე ხალხს. ეს არხი მონადირეებისა. Adventures Live Geo. მოგესალმებით, მეგობრებო, ვიმყოფებით. სამიმყოფებით, კაცო. ქალაქ რუსთავში მაღაზია და ქსელი კალების ფილიალში, რომელიც მდებარეობს კოსტოვოს 23 ნომერში. იმდენი ხანია აქ არა ვყოფილი ვარ, კინაღამ დამოვიწყდა სადა ვარ. აბა, ჩვენი მეგობრებო, რო არა შეიძლება ვერც მოგიგნო აკორობეთ ხო? ეს რა თქმა უნდა ხუმრობით მეგობრებო. მე მარლენი კაი ხანი არ მინახია და უბრალოდ ხაზი გავოსვი. ამ მოვაშკაცის საქციელებს ბოლო დროსო მემალება რა. ირაკლი, ესე იგი იმდენი ხანი არა ვყოფილი ვარ, რომ დამოხვედრე 1 2 3 4 5 ცალი 5 მოდელი ხო? 5 მოდელი არის, წარმოებელი ერთი ყავს? წარმოებელი ერთი ყავს კი ბატონო. და სხვადასხვა ტიპის იარაღები არის, აშკარად ტიპის იარაღია, სხვადასხვა დანიშნულება აქვს და ზოგადად განვიხილოთ ამ იარაღებს, უბრალოდ ერთ-ერთის განხილვა მოგვიწევს დაწვრილებით, იმიტომ რომ გამომდინარე უსაფრთხოების წესებიდან და ცოტა ამ იარაღის ცოტა განსხვავებული ფორმატიდან, ბრჭყალებში ფორმატიდან. ცოტა მეტი ყურადღება ჭირდება და ცოტა მეტი ინფორმაცია უნდა მივაწოდო მოხმარებელს, ვინც შეიძლება შემდეგში ამ იარაღს რომ მაქსიმალურად უსაფრთხოდ მოიხმაროს. ეს რომელი იარაღზე არის ლაპარაკი? ყველაზე პატარა რას დევს, მაგრამ ამაზე ლაპარაკი? ხო რა, მაიდან დავიწყოთ თუ ჯერ მე შუიდან თუ როგორ ვქნა თავიცი. ფილმებში გახსენდებოდა ეს რაღაც. I'll be back და რამე მასაკ. ანუ ეს ამას დამიზნების შანსი არ არის, ხო? ეს აქედანვე უნდა ისრულო, ხელიდანვე, ხო? სტრაფი ხარ. სტრაფი, რა? ეგრე არ უნდა ისრულო. არც ეგრე არ უნდა ისრულო. არც ეგრე არ უნდა ისრულო. კარგი, ნუ მოკლედ მე გაგვატარე ინსტრუქტაჟი რა. მოკლედ წარმოებელია ესე და ესე თურქული ფირმა ეს არის პანცერგარსი და ეს ფირმა ხოთაშოშეთა მაღაზიაში ახალია. ახალი შემოსულია და საკმაოდ ისეთი მრავალფეროვანი ასორტიმენტით შემოვიტანეთ ეს ფირმა ამ ფირმის მოდელები, იმიტომ რომ ღირს განხილვათაც ღირს და ჩვენ ბაზარზე რომ დაიკავოს ღირსეული ადგილი, იმათაც ღირს. რაღაც გადასახედავი და რაღაც ჰაი და რაღაც ასაული არ არის, რა თქმა უნდა, მაგრამ იმ წარმოებლების რიგში თამამად დაიკავოს თავის ღირსეულ ადგილს, რაც საკავდე შემოქმნდეს თურქული წარმოებლები, რა სპონსორამსის. ანუ თურქეთი აწარმოებს. თურქეთი აწარმოებს კი ბატონო. თვითონ ეს პანცერა. პანცერი. კაი ხანია აქ არის? პანცერ არმს. ჩვენთან არა არის დიდი ხანი და არც ისეთი ახნიერი და ასაკოვანი ფირმა თვითონ იქ თურქეთშიც არაა მაინც და მაინც დიდი. ახალი ფირმა მე ადრე ვიდეოშიც კიდევაც ვთქვი რომ თურქეთში ძალიან ფეხს იკიდებს იარაღ წარმოება მეთქი და ძალიან ხელს უწყობს თურქეთის მთავრობა მაქსიმალურად ბევრი იარაღებს ვაზნებს და ბევრი ფირმებიც ჩამოყალიბდა კიდევაც რომელებიც აწარმოებენ ამ გლურულიან სანადირო იარაღს და არა მარტო გლურულიან სანადირო იარაღს მინდა ხაზი გავუსვა. ჩვენ გქონდა შეხება უტასებთან 919 ლუგერზე როა ეს პატარა მოკლე შეშხანები და სხვადასხვა კალიბრებზე 300-ზე სამზადებენ bolt action კარაბინებს, თვითამტვენ კარაბინებსაც სამზადებენ და საკმაოდ კარგად მოიკიდა ფეხი ჩვენ რეალობაში, ჩვენ ქვეყანაში ამ იარაღებმა ბევრი აკებს, ბევრი სანადირო დაატარებს, იგივე თურქუა, იგივე მონზა მინდა ვახსენო და ეს უტასების ფილმის ხრახნელულიანი კარაბინები რომლებიც უფრო მოკლე დისტანციაზე სამუშაო ტაქტიკური იარაღებია. და რა ტაქტიკურსთან მივედით, აი ტაქტიკური პომპები მოთხოვნა იყო ძალიან და ესენი არის ტაქტიკური პომპები? ეს ორი ცალი. პატ 03. კი ბატონო. და ასხოვებს ალბათ ამჩნევს შენ თვითონაც მიხვდები. ვიზუალურად ხო, ხედავ რომ ხო, ნუ ტაქტიკური არის გასაგებია, მაგრამ ამას სანადიროთაც ალბათ ხმარობენ, კი, მაგრამ ძირითადად დანიშნულება მოდი შევთანხმდეთ რომ სანადიროთ შეიძლება ბევრი იარაღი ხმარო, მაგრამ თავის დანიშნულებით ეს იარაღები არიან უფრო თავდაცვა და ტაქტიკური იარაღებია. დიახ. კარგი, გასაგებია. მოდი დავიწყოთ 101-დან, ეს არის ტიპიური სანადირო გლურულიანი თოფი, კაკლის კომპლექსით დამჭურვილი, 60 სანტიმეტრიანი ლულით, სწორი 3 ძენ თამასა, რომელიც საშუალო სიმაღლისაა და საკმაოდ მორგებული, კარგი იარაღია გაზოგადამტვენი მექანიზმით. ტიპიური გაზოგადამტვენი სულისებური საკრედით აღჭურვილი, ქვედა უკეტავს კვილს, იმაზე მოგსაუბარი. ეს ჭრილები ალბათ შენი
შენ რო იარაღი გაქვს გამიხდეთ მსგავსი ჭრილები აქვს ეს ჭრილები ამსახურება ხოლმე როგორც წესი საკეთეს შემსუბუქებას და საერთო წონის დაგდებას და თან უხდება კიდევაც კი მოუხდა რაღაცა თუმცა ყოველი ჭრილი მე ადრეს ახსოვენ და ადრეს გავამახვილებაზე ყურადღება ყოველი ჭრილი და პატარა ნაკაწრი ისა ეგრეთ წოდებული ნაჭედევი იარაღზე წინა პირობაა რომ დაგროდოს ბევრი ნაგავი და ჭუჭყი და მე საწმენდია ხოლმე ესეთი რა ნუ ეხლა თუ იარაღი გინდა თან უნდა წმენდო კიდევაც რა ესე მოკლედ გლულულიანი სანადირო თოფია დაგზელებული მჭიდით რამდენი ჩადის ამაში ჩადის 7 ტყვია და ფასების პროცესი კიდევ თუ შეგაწუხებს მომაწოდო ერთი რა მადლობა ლევან 101 სპასმეზე პირად ხო არ ვიცი 101 სპასი არის 900 სულ რაღაც 970 ლარი ანუ ძალიან ბიუჯეტური იარაღია და მე მგონი სულაც არა ცუდად შესრულებული მაგნუმის სრულით აკრუბირებული ლულა აქვს მაგრამ ამ იარაღის დაბალი ფასი განპირობებულია იმით რომ ამ იარაღს არ მოყვება არაფერი საერთოდ ერთი ჩოკი ნახევარ ჩოკი რომელიც აყენიაზე სამჭრილიანი ეგეც წოდებული სამჭრილიანი თქვენ ტერმინზე ვლაპარაკობთ რომ ხშირად მეკითხებიან ხოლმე რომ აი ნახევარ ჩოკი რამდენი ჭრილიანია და სამჭრილიანი ან ნახევარ ჩოკი 0.5 შევიწროებით ანუ ესე იგი მე რომ სრული ჩოკის დაყენება მინდოდეს მაღაზიაში მოვდივარ და ვყიდულობ გვაქვს ჩოკები მაღაზიაში ჩვენთან არ არის აყიდულში მაგრამ შოვნადი არის ხო ან სხვა თურქული ტოპიდან შეგიძლიათ რომ გასაგებია ჩვეულებრივ პრობლემა არა სულ რაღაც 970 ლარი შავი კალაპოტითა ერგალი შენადნობია 2025 წლის მოდელია პიტაბეწერია გეი ანუ საქართველოსთვის გამოსახსენად არის შექმნილი და წარმოებელი აწერია აგერ პანსერ arms made in turkey გამშვები ღილაკი ძალიან ისეთი ორიგინალურად აქვს მოფიქრებული იგი ტიპიური გლულულიან სანადირო თოფია რომელიც აღჭურვილია გაზოგადამტანი მექანიზმით უნდა ვნახო როგორი არის ხელში ჭირის თავადობა მომატებული აქვს დიახ ამის დარეგულირება თუ შეიძლება მაგალითად არ მინდა რომ ეს ასეთი გამოშვერილი იყოს და უფრო მოკლე მინდა იყოს ყველაფერი შესაძლებელია მაგრამ ამ ეტაპზე არ მოყვება ამ იარაღს თვითონ ამას არაფერი სხვა არ მოყვება კაი ეს შესაძლებელია გასაგებია ეხლა მე შეიძლება ხო კიდე შეიძლება ამაზე საუბარი კაკლის კონდახი და ტიპჟირი აქვს და ბრეზინის პიჩი დანარჩენი ჩვეულებრივ იგივე სისტემაა ყველაფერი რაც აქამდე მინახია ხოლმე ამაზე თურმე დაკარგვას აზრი მე მგონი აზრი აღარ აქვს გასაგებია ესე იგი 970 ლარში შეძლებს ადამიანი შეიძინოს ეს ამბავი ხო ხარისხობრივ შეიძლება მე 1-2 სიტყვა ვთქვა კი ბატონო ჩემი დადებითი აზრი ამ იარაღის შესახებ ხო არა ნამდვილად ცუდად არ გამოიყურება ხარისხი მართლა სასიამოვნო არის თვითონ ხისაც და მეტალის შესრულება გარედან ყოველ შემთხვევაში ძალიან ეფექტურად გამოიყურება თუმცა საინტერესოა შიგთავსი ზოგადად როგორი არის მაგას უკვე როგორ გიჩვენებს მე საერთოდ წისრება არ მიყვარს ხოლმე და ეს რომ გამოიცდება დარწმუნებული ვარ რომ არ იმუშავებს უბრალოდ მაგრამ მაინც ჩემ ასე ვთქვათ წინასწარმეტყველებას ჯობია რომ ვაცადოთ დროს და ერთი ზონი ორი ზონი როგორ გამოიჩენს თავს და მე შემდეგზე ისე გამოვდოთ ამ იარაღზე ლაპარაკი კი საინტერესოა ახალი იარაღია მეც ვერაფერს ვერ ვიტყვი იმიტომ რომ მოგეხსენებათ ტყუილები არ გვიყვარს ჩვენ მონადირეებს და ვერ მოვიტყუებით არ ვიცი, რაც არ ვიცი, მას ვერ ვიტყვი. ანუ როგორი მუშაობს წლების განმავლობაში. ისე ეგ მომეწონა მონადირეებმა. მოგვილია, ხო. ბრაკონიერები არიან ეგენი. მატყუარები და არამზადები. მაგათი სინსირა გაწყდა. კარგი. მოდი ამას გადავიდეთ. ეხლა შეიძლება აი ამ საინტერესო იარაღზე 1-2 სიტყვა. თხოვნით, კი ბატონო. იგივე წარმოებელია ჩემო მარლენ. ერთი ხელით ამას კაცი ვერ გაისვრის, მოდი პირდაპირ. არა, გასწორად გაისვრის, რა შედეგი დადგება მე ის არის საკითხავი. ბოლო ჟამს. რამდენი ჩადის შეიძლება? ამაში მიდის 5 ვაზნა. 5 ვაზნა წავა რა. არ ჩამიდია სიმართლე გითხრა, ალბათ 5 წავა. კარგი, ხო თომ წავა? ხო 5 წავა. ნუ ხო, ახლა არსებითი მნიშვნელობა ალბათ არა, 4 წავა თუ 5 წავა. თუ ყოველ შემთხვევაში დაინტერესდებით, დარეკეთ მაღაზიაში. ხო, დავტოვოთ ინტრიგად ეს ამბავი. ხო, ამ ვიდეოს ქვეშ იქნება ტელეფონის ნომერი, ხო, და დარეკეთ. რაც შეეხება დამცავ-სასახელო მექანიზმს და ზოგადად ასე ვთქვათ, მოწყობილობას, იგივეა, რაც წინა მოდელში. ანალოგიურია, თუ არ ჩავთვლით, აი, ნუ ცივიუდან ლულის კოლოფი და თავის ტიპჟირიდან. ტიპჟირიდან, გაცრავად ტიპჟირიდან და აი მოწყობილობა იგივეა. უბრალოდ ამ მოდელს არ გააჩნია კონდახი, საერთოდ არ გააჩნია კონდახი, სეკვესტრირებული აქვს და დამოკლებულია ლულა. იარაღის საერთო სიგრძე ჩვენ კანონმდებლობით ეტევა
აი ეგ მინდოდა მეკითხე ხა წარების უფლება. წარების უფლება ეტევა და მე მაოცებს ხოლმე ჩვენი კანონმდებლობა რა ვქნა მაოცებს და როგორც ლამპიონები ისე ჩვენი კანონმდებლობა. მოიცა კაცო. ეს რამდენი სანტიმეტრი აქვს ლულა? ლულაზე არა აღნიშნულმა საერთო სიგრძე აქვს იმდენი რომ ჩვენი კანონმდებლობით დაშვებულია რა 70 სანტიმეტრია სიგრძეში და უკვე ეს ისეთი თემაა რომ 50-ზე მეტი როცა უკვე წარების უფლებით ხო არა? ხო. 55 სანტიმეტრი. ხა ლულის ისე ინტერესებდა? მე უკვე შეიძლება წარება და ხო ისე სიგრძე არის 33 სანტიმეტრი. მე მახსენდება 90-იანებში იყო ხოლმე მოდაში ესე გადაჭრილი თოფები და ეძახდნენ აბრეზები და საშინელი დრო იყო ღმერთმა არ დააბრუნოს არასოდეს საქართველოში, მაგრამ ეხლა უკვე ოფიციალურად არსებობს ეგრეთ წოდებული აბრეზები რა. და ძალიან საინტერესოა. ამას ეკნება რაღაცა ახალგაზრდა თაობას გეტყვით რომ ესეთი დროა როცა პორისტიკში იარაღით ჩადიხარ და სახში რომ ორი პური მიიტანო კარგი ჩხუბი და მუშტი კრივის გადატანა გიწევს მე დაუმთავრებელ რეგიონებში დგომა და მოკლედ არ განახოთ ეს დრო რა ჩვენ ახალგაზრდობამ გავიარეთ ჩვენმა თაობამ გავიარეთ ეს სამწუხარო დღეები ჩვენი ახალგაზრდობის წლები როცა უნდა ჩვენ განვითარებულიყავით და უფრო ახლა ხო განვითარებულები ვართ ჩვენ და შენ მაგრამ აი უფრო განვითარებულები ყოფილიყავით რა იმიტომ რომ ისეთი პერიოდი იყო, მაგრამ ჩვენ მაინც ვიკითხეთ ბევრი შევარდნაძეს მადლობა ორდენი არ იყო ხოლმე და ბევრი წიგნებს კითხვა გვეჭირდა. იქიდან გამომდინარე რაღაცა ბაგაჟი გვაქვს, მაგრამ ზოგი არ კითხულობდა და სანთლის შუქზე რო კითხულობ, ხო, ნუ ხო, მაინც სხვა კი. თვალებს ამოღამება და მე უფრო მეტი გამახსოვრდება ადამიანს. კარგი, მოკლედ. ამას დაანებეთ ჯერ. არა, ამაზე მე ჯერ ვერ გადავალ, იმიტომ რომ აქ არის ქვეყანა კიდე კითხვები და ერთ-ერთი ყველაზე ისეთი საინტერესო კითხვა არის უკუცემა როგორი აქვს? სანამ უკუცემამდე მივიდოდით, მინდა გაგაწყვილო პატივცემულობა და მინდა აღვხსნა სისტემის თავისებურება, გამომდინარე იქიდან რომ იგივე ამით გითხართ, თავისი სიმცირის გამო, გაბარიტების სიმცირის გამო, იარაღი არის ნახევრად ავტომატური. ეს ნიშნავს იმას, რომ ყოველი გასროლის შემდეგ ავტომატიკა თვითონ აკეთებს გადატანას. ეხლა ეს რამდენად გამართულად იმუშავებს, ეს იარაღი ეს უკვე ექსპერიმენტებისა და დროის ამბავია, იმიტომ რომ იარაღს არ აქვს საყრდენი, მიუხედავად იმისა, რომ გაზოგადოებრივი მექანიზმია, საყრდენის გარეშე ცოტა უჭირთ ხოლმე ამ მექანიზმებს გადატანა. გარდა ამისა, უკუცემა იქნება საკმაოდ კი არა, ძალიან დიდი. თუ კონდახით ამ უკუცემას ჩვენ კომპენსირებას ვაკეთებთ მხრით და მთლიანი სხეულით, ამ შემთხვევაში ძალა მარტო მაჯაზე მოდის. და ურჩევ იმას, ვისაც სუსტი მაჯა აქვს, სუსტი ხელები აქვს, ასეთი იარაღიდან, გაისვრით. მეორე სროლის დროს აუცილებლად, ასე არა, ზევიდან ხელი. რომ გამოგვრისხოთ ავარდნა იარაღისა და სახეში მოხვედრა. კიდევ ერთი ნიუანსი ამ იარაღის ხმარებისას. იარაღი არის მოკლე და ძალიან საფრთხილოა ისე როგორც ნებისმიერი სხვა მოკლე რულიანი იარაღი მანევრირების ამბავში. ანუ მიტრიალები ძალიან ადვილად შეგიძლიათ თავი დაიზიანოთ, ფეხში მოიხედოთ ან რაღაცნაირად უხეშად მოპყრობის დროს საკუთარ თავი დაიზიანოთ, იმიტომ რომ პატარაა, მოკლეა და ძალიან მანევრირებადია. კიდევ ერთი რაც შეიძლება ამ იარაღზე ვთქვათ, ეს არის ის რომ ამ იარაღში გამოყენებული ვაზნები უნდა იყოს მაქსიმალურად დაბალი მუხტიანი ვაზნები. ანუ 30 გრამამდე ვაზნები უნდა იხმაროთ ასეთ მოკლე თოფში რომ შემცირდეს უკუცემა. საინტერესოა. შესაბამისად მოხდეს ნაკლები რულის ავარდნა და დაზიანება. ანუ ეს იარაღი მე ვფიქრობ რომ უფრო გამოცდილი მსროლელებისთვის და იარაღთან კარგად ნაცნობი ადამიანებისთვის იქნება უფრო მიღებული ვიდრე დამწყებებისათვის. დამწყებებს სასტიკად არ ურჩევ ამ იარაღის გამოყენებას და ხმარებას. თუ მაინც და მაინც მეტოლყურობის ქვეშ, იმიტომ რომ იარაღია. მე კიდევ ვიფიქრე რომ მეთქი ხალხი ახლა სეზონი დაიწყო იმისა რომ ბუნებაში გავიდეს რაღაც ისე და თავდაცვისთვის ვიფიქრე რომ კარგი იქნება მეთქი და ძალიან კარგი იარაღია თავდაცვის მართლა ვიძახი. ალბათ ჯობია რომ იგივე იმ დამწყებმაც ხო პრაქტიკა აიმაღლოს უბრალოდ. შეიძლება მოინდომოს ამის ყიდვა და იყიდოს თავდაცვისთვის ხო, მაგრამ აუცილებელი იქნება საკმაოდ ისეთი კაი პრაქტიკების ჩატარება სროლაზე, სანამ უშუალოდ ღმერთმა არ დაგაჭიროთ და შეიძლება თავდაცვის ვისაც გამოიყენებს. მეცაც გეტყვით, უცხოეთში ასეთი იარაღებზე სპეციალურად უკეთდება ტყავის გამხმარ ტყავის მოწყობილება, რომელშიც ხელი ქვევიდან შეყავს ხელი და ის დამაგრებულია ქვევიდან, რომ არ აგივარდეს ხელიდან რა. აი ეს განცალვითაა რა. ასე შეყობს და თუ ეს არ გაქვთ, უნდა დაადოთ ლულაზე ზევიდან. ეს რა თქმა უნდა მიზანში სროლა ცოტა ართულებს, მაგრამ თავდაცვის დროს საკმარისი
საკმაოდ ეფექტი იქნება. გამომდინარე იქიდან რომ რულა მოკლე არის, ძალიან დიდი ხმა და არ გირჩევთ დაუცველი სასმენის ორგანოებით ასეთი იარაღიდან გასრულას. ხმა საკმაოდ დიდია და ძალიან ადვილად შეიძლება დაიზიანოთ სასმენი ორგანოები. ანუ დახურულ სივრცეში მაინც და მაინც არ ღირს. ხო, აი კორიდორიდან მაგალითად ზალაში გასროლა არ ღირს. არ ღირს, ასახალწელს და ართაულის ბაბოს პოპულარობს ასეთი იარაღი. მაინც კარგი საჭირო, მაგრამ ახლა კარგების ვთქვათ, იდეალურია თავის გაბარიტებიდან გამომდინარე იდეალურია. საფიქრით გაჭირების დროს რო აი მაქსიმალურად გაჭირებულ მდგომარეობაში რო ხარ და რო აუცილებლად უნდა გამოიყენო და რო გამოიყენო. აი ეს შემთხვევაში დისტანცია, სასრული დისტანცია. მოკლე დისტანცია სადღაცა 20-30 მეტრი ეფექტური მანძილი სროლისა, თუმცა ტყვის სროლის დროს ეს მანძილი იზრდება. მაქვს სასიამოვნო სიახლე ჩვენი არხის ერთგული მაყურებლებისათვის, მონადირეებისათვის და არა მარტო თქვენთვის. პრემიუმ ხარისხის ძაღლის საკვები იტალიიდან, ტოპ პრემიუმ. უკვე საქართველოშია. სუპერ ფასად. შეარჩიეთ თქვენთვის სასურველი ნებისმიერი პროდუქტი Happy Pet G-ზე, შეიყვანეთ პრომოკოდი მარლენი და მიიღეთ ფასდაკლება. ან დარეკეთ ნომერზე 206 09 და გამოიყენეთ პრომოკოდი Happy Doggy. კვებე სიყვარული. მოკლედ მე მგონი ამომწურავად ვისაუბროთ ამ იარაღზე. არა. კიდე თავარი დაგავიწყდა. რა? ფასი. ფასი. 89.900 ლარების. რა ამბავია? მაგრამ წარმოვიდგინე? ნახე ახლა. წარმოვიდგინე ჩემი თავი ცხენზე ამხედრებული, გვერდზე ტყავის კაბურა და ამაში ჩარჭობილია ეს რაღაცა. მე რატო ვკითხულობ, იცი? აი ამ სიგრძე იარაღი არის. ბატონო? ხეშილის მაგიტასი, პლასტიკში პროექტი. პლასტიკში არის ესენი? შეზოგსულა. ხო, სასაული. ხო, ნუ ორი მოდელი ქონია ესენი. და რა ღირს პლასტიკში? 800 ლარამდე. ხო, ნუ ხა რო დაატოლო ამას. ამას დაატოლო. ხო, წეს ამ ნახევარი ფასი უნდა იყოს. ფასი ნახევარი უნდა იყოს, ხო. და შემახსენეს ახლა ამიდან სტუდიიდან შემახსენეს რომ ეს მოდელი ქონია ორი ვარიანტი, ერთი ხის ატრიბუტიკით და მეორე აი ესეთი პლასტიკით. მე მგონი პლასტიკი უფრო მომწონს მე. ხო, ბიჭო, ისეთი იარაღია. როზინებული პისახ ნახე და ნახე როგორ როზინის სახსახელებულია, როგორ არ გაგიცურდეს ხელი და ბიჭო, მეჩვენება თუ ეს უფრო თან სუბუქიცაა. ხო, თან სუბუქიცაა, რა. თან სუბუქიცაა, შეიძლება. მოკლედ ძალიან ესა ლამაზად გამოიყურება და უცხოდ გამოიყურება, მაგრამ გაგითხარით რომ ყურადღება უნდა რა და არ ურჩევ პლასტიკი უფრო მომეწონა სიმართლე გითხრა ვინმე კარგია. და მოროზინებული ტარი გამორიცხავს მოცურებას ხელიდან გავარდნას მოხსკრავს და ასე შემდეგ რა. კაი, ესე იგი ეგ ღირს სადღაც 800 ლარი და ეს ღირს 819 ლარი. იგივეა უბრალოდ 819 აი ეგ გვიდოს ფასი. არ გან 900 ლარი ფაქტიურად რა. 900. კარგი. მოდი შემდეგში გადავიდეთ ახლა კიდევ აქ მე ვხედავ რომ კიდე 3 იარაღი გაქვს, ხო? ეს რეალურად ახლა წინ რაც დევს იგივე არ არის რაც ის პირველი? განსხვავებები არის, უყურემად როგორი სხვაობებია. ერთ-ერთ ფერში ვხედავ განსხვავებას და ხო, ფერი არის, ღია ფერში გვაქვს, ნიკელის ფერშია. ის იგივე მოდელი არ არის, ახლა გეტყვი. დამცველსახადი მექანიზმი და ეს ტრივჟირი იგივე აქვს. უყურე? მაგრამ ეს არის SP სპორტულ კლასში გადადის და სამიზნე თამასა ნახე როგორი აქვს მოკლე. კი, ანუ ტრიას სიგრძეზე არ აქვს სამიზნე თამასა. სამიზნე მოწყობილობია განსხვავებული მოკლედ რა კორა და სამიზნით არის. სამიზნე თამასა საერთოდ არ გააჩნია, მოკლე ასე თუ რუდიმენტული ჩანართი აქვს სამიზნე თამასის, რომელიც ითავსებს ასევე სამიზნის მოწყობილობას ჭრილი აქვს და იქიდან გამომდინარე ანუ ამ ჭრილში მოვათავაზებთ. აი ამ კორას და იქიდან მოხდება გასროლა. დანარჩენი ანალოგიურია ყველაფრით. უბრალოდ მოდელია ცოტა განსხვავებული რა. აქაც 7 ცალი ჩადის? აქაც 7 მიდის, ტევადო ბალულის ან ჭიდისა გაზრდილია, ნახევარად ავტომატურია, გაზო გადამტანი იქნება. ხო, ძალიან მაგონებს ჩემთოფებს. ესეთია რა. ძალიან მაგონებს რა. ხო, კი. დასაბეზნებად ნახე რა კომფორტულია ეს. კი, არა, მეც მომეწონა. თამას არ აქვს, მაგრამ რაღაცა თამას არის, მაგრამ მთლიან იმაში ზოლში რო ზიხარ, უკვე ხარ წერტილში რა. ხო, მთლიან ტყვიისასრულად, ცალ ტყვიისასრულად ალბათ ესეთი კომფორტული იქნება. ხო, არ ვიცი, ესე ვიზუალურად ხო, ცუდი რამდვილად არ არის, საკმაოდ კარგი არის, მით უმეტეს როცა იცი ფასი რო ეგეთი დაბალი აქვს და მე ძალიან მიხარია რომ მაღაზია მოახერხა
ასეთი დაბალი ფასის იარაღების შემოტანა. ეს P03 930 ლარი, სულ რაღაც. ანუ 1000 ლარამდე თოფები არის რა ფაქტიურად, ხო? ძალიან ხშირად ჩვენ გვეკითხებოდა ხოლმე ხალხი, რომ დაბალი ფასით დაბალი ბიუჯეტი 1000 ლარამდე რა შეიძლება შევიძინოთ. რო შევიძინო და მეგობრებო, მე მგონი ღირს ამ თოფებით, ასე ვთქვათ, დაწყება ყოველ შემთხვევაში და მე შემდგომ უკვე მიხვდებით და ჩამოყალიბდებით რა თოფზე შეიძლება რომ გადახვიდე უფრო ძვირიანზე, თუ რა თქმა უნდა სურვილი გაჩნდება და თუ მანამდე გაუძლო კიდე თოფმა. ეგეც საკითხავია, ყოველ შემთხვევაში დრო გვაჩვენებს ყველაფერს. ცოლტყვით სრულსაც მე მგონი ურიგო არ იქნება. კარგი, ესე იგი, გადავიდეთ ახლა ამ შემდეგ თოფებზე? გადავიდეთ შემდეგ თოფებზე, შემდეგ თოფები არის ეგრეთ წოდებული ტაქტიკური სანადირო, ტაქტიკური ბლურულიანი იარაღი. ორი მოდელი გვაქვს ეს. სულ მინდა რომ გავწიო, რაღაც ისეთი არის, რომ ჩამოგვიჩინო რა, არ მოდის? არა. ხან დავწკენოს. ვილებს და მე შეწექვით. არა. ამას. რა ჩაწიე ვერ გავიგე. აი ეს აი ყურე. გაიხსნა ყველაფერი. რო გაისვრი, ამას მე ვეღარ ჩამოწევ, თუ არ გახსენი ეს. აქედან იხსნება? ხო, მაგრამ რუსავას დადევს და გაისვრი, მე გადაგიტანე. ეხლა გავიგე. ანუ ეგრეთ წოდებული პომპიანი არის, ხო? ხო, კომპლექშენი. გასაგებია. კომპლექშენ სისტემ. აღჭურვილია რადიატორით, რულის სიგრძეს რო არ მომივიდეს ტყუილები, პირდაპირ გავზომავ და გეტყვით რომ არის თლიანი სიგრძე არის 13 სანტიმეტრი, 53 სანტიმეტრიანი ლულით არის. დაგრძელებული მჭიდი აქვს. მილური მჭიდი აქვს. გააჩნია სახელური ტელესკოპური კონტახი, რომელიც ასევე იკეცება. ნებისმიერი, მოკეცილი ისვრის? მოკეცილიც კი ბატონო. ბესერი რო განიხილე, გახსოვს? მან ბესერზე შეგვეკითხნენ ისვრის თუ არა დაკეცილ მდგომარეობაშიო. წინა გადაცემაში. როგორც ვიცი ისვრის ბესერი მოკეცილ მდგომარეობაში. ხო, საინტერესოა. კაი. შემოწმოთ კიდე რა, բայց არაფერი შემცდეს. ხო, მე ნახე ეგ ამბავი და პასუხი გავცეთ ჩვენს მაყურებელს იქნებლა გთხოვს. კარგი, ირაკლი, რაში ვიყენებთ ამ იარაღს? ეს იარაღი უფრო ტაქტიკური იარაღი და სამოქალაქო ფლობაში ალბათ უფრო თავდაცვის საშუალებად და სავარჯიშოთაც გამოიყენება. ასეთი იარაღის შესაძლოა წარმატებულად ვარჯიშობენ მსროლელები, სპეციალური დისციპლინებია, სადაც ასეთი ხელმისაწვდომი პომპიანი ინტერვიუით ხდება შეჯიბრი რა, ამერიკაში პოპულარულია იქნება და ეს ტაქტიკური ვარიანტია იქიდან გამომდინარე რომ ორი მოდელი გვაქვს, ნახე ერთი როგორი ხაკისფერი მოდელია ეს. ერთი და იგივეა ფაქტობრივად. ეს იგივე კონდახშია სხვაობა და ფერში და კონდახში, ხო? ხო. კაი გენაცვალა. დაკბილული წინა, ნახე მუხური კომპოზიტორია. ბიჭო ეს სანამ დააწევი, მანამ ვერაფერს ვერ იზა. კი, როცა გაისვრი, თვითონ ხო ჩაკეტილია ეს სისტემა და. რაღაც არის ამაში, ხო? შეგოდო, კი. დიოპტრიული სამიზნე მოწყობილობები აქვს. ეს ნახურეთი და სამიზნე და კორა, ეგრეთ წოდებული კორა. ლულა აღჭურვილია ზევიდან ცხაურით, ეგრეთ წოდებული რადიატორით. რამდენიმე ისრულ ოქიდან რო ესრულა გააცხილდა ვერ ხელი დაიწვა, მაგრამ მაინც აქვს ეს რადიატორი. სიმართლე რო გითხრა, ამ ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული პომპიანი სატენით, ხო? ძალიან იმაში შედიხარ, აზარში შედიხარ. მე არ გამოურიცხავ იმას, რომ შეიძლება გადახურებაც გამოიწვიო საბოლოო ჯამში. შეიძლება ისე გაერთოს რა. ხო. არის ამ შემთხვევაში კონდახს ვერ ვირგებთ. აი ამ შემთხვევაში კონდახი მორგებადია. ხო, ნუ პრინციპში ხა ვისაც სიტყვაზე ცოტა მაღალი აღნაგობა აქვს ან რაღაცა მოირგებს. მოგეცავ და გაბარდებში მცირდება. ეს მოდელია PAT01 და PAT03. 860 ლარის PAT01, ანუ ეს და 03 ღირს 890 ლარი. კაი, რა. კარგი. მოკლედ, რა შეეხება ხალხს? ნუ ქრომირებულია ყველა მოდელში, ლულები ქრომირებულია, შავი ლულით ეს გლურიან იარაღი აღარ კეთდება, არ გამოდის, ქრომირებულია, რა დონის და რა ხარისხის ქრომია მაგაზე მე სამწუხაროდ პასუხს ვერ გაგცემთ, იმიტომ რომ დრო ჭირდება. ექსპლუატაციაში აყოფილია სტოფები და მე არ ვიცი რა იქნება და როგორ იქნება და ჩვენ როგორც ასეთი ისა გვაქვს, პრინციპი გვაქვს, რომ რაც არ ვიცით, იმაზე არ ვსაუბრობთ, რა თქმა უნდა. ან რაღაც ის მინიშნებით, ვიტყვით ხოლმე რომ
შეიძლება იყოს. ეხლა რა შეეხება კიდე იმ ამბავს ხახნო რა, იქ უკვე ვილაპარაკე, ჩემი აზრი გამოვხატე ხარისხთან დაკავშირებით, აქაც ჩემს აზრს გამოვხატავ ხარისხზე და ვიტყვი, რომ ფასის შესაბამისი ხარისხი არის, აი თვითონ ის აწყობის მომენტს გულისხმობდა, ну მოკლედ რა, იმის თქმა მინდა, რომ გაითვალისწინოთ ხახნო რა ფასსაც ვიხდით, ფასის შესაბამისი იქნება ყველაფერი რა. უფრო მეტი ხარისხი გვინდა, გვიწევს უფრო მეტი თანხების გადახდა. კიდევ პროპორციული არის. კარგით, ну მე ვფიქრობ, რომ ამაზე შეიძლება რომ დავასრულოთ ჩემო ირაკლი. ალბათ ეს მიმოხილვა და ზოგადად ის ინფორმაციის მოწოდება, რაც გვინდოდა, ვფიქრობ მოვახერხეთ ხახნო. თუ რამე დავაკელით, ძალიან გთხოვთ დაგვიკომენტარეთ, ვეცდებით გავცეთ პასუხები. იაქტიურეთ. ნახვამდის. ჩვენი არხის მხარდამჭერები